დღეს ვისაც ოდნავ მაინც ეპარებოდა იმაში ეჭვირო მევიდეონები არსებული რეჟიმის მხრიდან როგორც ლეიბორისტული პარტიიდან თელავის მერობის კანდიდატი დღეს საბოლოოდ დარწმუნდება ამაში იმიტომ რომ დღეს თელავის რაიონული სასამართლოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა მოსამართლემ რომელიც არის სისხლის სამართლის მოსამართლე დღეს რატომღაც ჩემი საქმე განიხილა ადმინისტრაციული საქმე მარინა ცერცვაძემ დააკმაყოფილა საოლქო საარჩევნო კომისიის საჩივარი და დამიწერა 500 ლარიანი ჯარიმა. როდესაც წაიკითხა მან სასამართლოს გადაწყვეტილების ნაწილი, მან გადაწყვეტილების შემდეგ გამიგეთა ასეთი მოკლე განმარტება, რომ იცით რა არის, თქვენ არ უნდა მისულიყავით იქ ჟურნალისტებთან ერთად და უნდა აგერჩიათ სამართლებრივი გზა. აი რა არ მაპატია რეჟიმის მსახურმა მოსამართლემ, რომ გამოვიტანე მათი აი ეს მახინჯი მხარეები, რაც ხდება სისტემაში, არ მაპატია იქ თქვენი ჟურნალისტების მიყვანა. ეხლა მეორე კუთხით რო შევხედოთ, დღეს მოსამართლემ გამოიტანა ჩემს მიმართ გადაწყვეტილება, რომ თურმე მე ვყოფი ვარ იქ სამართალდამრყველი, ხელი შემიშლია მუშაობისთვის, მაშინ ამ ლოგიკით რომ მივხვდეთ, მაშინ უნდა დაჯარიმებულიყო ყველა ის ჩემი თანხლები პირი ჩათვლით ჟურნალისტებისა და ოპერატორებისა. მარინა ცერცვაძე გახლავთ ის მოსამართლე, რომელმაც 2007 წელს ლაშა ჩოპიკაშვილის მკვლელობისათვის სამ პირს გაუფორმა საპროცესო გარიგება, ანუ სასჯელის სახით დააკისრა საპროცესო გარიგება. თქვენ გახსოვთ ის ცნობილი საქმე, როდესაც აი ეს ამ სამი პირისგან პროკურატურამ წამებით და 1000 არაკანონიერი გზებით მოიპოვა ეს ჩვენება და მარინა ცერცვაძემ აღნიშნულმა მოსამართლემ დღეს ვინც მე გამომუტანა გადაწყვეტილება და დამაჯარინა 500 ლარი. აი ამ სამ პირს გაუფორმა სასჯელის სახით საპროცესო გარიგება და მარინა ცერცვაძე არამც თუ დღეს სასამართლოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი არ უნდა იყოს, ის უნდა იყოს ჩამოცილებული მთლიანად სასამართლოს სისტემიდან, იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ ის ფაქტი, რომ ლაშა ჩოპიკაშვილი ვის სიმკვლელობისთვისაც ეს ადამიანები გაასამართლნენ, ცოცხალი აღმოჩნდა, ანუ ცოცხალი ადამიანის მკვლელობისთვის, რომ მოსამართლემ დანაშაული აი ამ არარსებული დანაშაულისთვის სასჯელი მიუსაჯა, აი ესეთები მუშაობენ და მე მინდა მოთხრა ხელისუფლებას დღეს, რომ ვერ გეკნებათ მშვიდობა ქვეყანაში, თუ არ იქნება სამართლიანობა, თუ სასამართლო სისტემიდან არ მოისპობიან ცერცვაძეები, მურუსიძეები და ნაზღაიძეები. აქ ახლა გვარებშია განსხვავება და სახელებში, თორემ სისტემა იგივეა, ესენი არიან ერთი ადამიანის მსახურები. როდესაც მოსამართლემ მე დამაჯარიმა იმის გამო, რომ რატომ მივიყვანე იქ ჟურნალისტები, ამას აღვიქვამ როგორც გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას, სიტყვის თავისუფლების შეზღუდვას და მე მინდა მივმართო ქვეყანაში სახალხო დამცველს, უფლებათა დაცვით ორგანიზაციებს და არ ვიცი ვისაც ეხელი წიფება და რამე შეუძლია დაინტერესდნენ აღნიშნული საქმით, იმიტომ რომ ეს საქმე არამარტო მე მეხება, ამით დღეს არსებულმა სისტემამ აჩვენა ის, რომ აი ოპოზიციიდან მერობის კანდიდატს დაუსჯით და დაუწერთ 500 ლარიანს და ეხლა მომავალში ეს იქნება დასაშინებელი იარაღი სადამკვირვებლო ორგანიზაციებისთვის, დამკვირვებლებისთვის, ვინც იქნებიან უბანზე, იმიტომ რომ ნებისმიერი თავმჯდომარე ეტყვის, რომ თუ შენ ჭვიანად არ იქნები და რაღაცას ამ კანონობაზე თვალს არ დაუჭებ, იმას უგიზავთ, რაც აგე მარდოშვილს უყავით, მერობის კანდიდატია, მაგრამ არ დავინდეთ და ეხლა უბანზე დამკვირვებელს ვინ დაინდებს. აი ეს არის საზოგადოების დათრგუნვისთვის და იმ სადამკვირვებლო ორგანიზაციების განეიტრალებისთვის გაკეთებული ნაბიჯი, ვინც აკვირდება აი ამ საარჩევნო პროცესს.